მოგესალმებით ძვირფასო გულშემატკივრებო. ეთერში სპორტის ანატომიის მორიგი გადაცემა და დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეძღვნება საქართველოს ეროვნულ ნაკრებს UEFA-ს ერთა ლიგის მეორე ტურს, რომელშიც საქართველომ დიდი ანგარიში ძალიან შთამბეჭდავი თამაში 5-2 დაამარცხა ბულგარეთის ნაკრები. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ამ თამაშის მნიშვნელოვან მომენტებზე და ასევე მცირედით შევეხებით მომდევნო შეხვედრას, რომელსაც ჩვენი გუნდი უკვე ჩრდილოეთ მაკედონიაში ჩაატარებს. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია სპორტული ჟურნალისტი ილია ნანობაშვილი. ილია, მოგესალმები და მოდი ორი სიტყვით დავიწყოთ გუშინდელ თამაშზე. როგორ მოგეწონა ეს გამარჯვება? მოგესალმებით მეც და მეწონა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი თამაში იყო. მოსალოდნელზე კარგიც კი, სასიამოვნოდ გაკურვებული დავრჩი. მართლა იყო ყველაფერი თითქმის რა ვიცი, ძალიან კარგამ შეფასება, რომ ვთქვა, ძალიან კარგამდე მიყვანილი. ხარვეზებსაც შევეხებით, მაგრამ უპირველესად რაც გამიხარდა, ეს იყო ფსიქოლოგიურად, ტაქტიკურად და ტექნიკურადაც კარგად მომზადებული ნაკრები, რომელმაც რა ვიცი, არ ჩამოყარა ყურები 2-1-ზე მეორე ტაიმიც უდათ რო დავიწყეთ და ლოგიკური გოლიც გაუშვით. აი მაგის მერე რომ ესეთი ლამაზი კომბინაცია და გოლი რომ მივაყოლოთ, ეგ გამიხარდა, კიდე გამიხარდა. ის რომ აი შეტევას ვიწყებდით ძალიან სწრაფად, აი დაცვიდან უცებ გადავდიოდით და ფაქტიურად იმათი ნახევარდაცვაც და ისა შუა ის მცველებიც უკვე ვეღარ ასწრებდნენ ამ ყველაფერს და ჩანდა ინდივიდუალურად ჩვენების სიძლიერე განსაკუთრებით მარცხენა ფლანგიდან, აი სადაც აზაროვი და კვარაცხელია ძალიან აქტიურები იყვნენ და მარტო აქტიურები კი არა, ჯობდნენ რა ინდივიდუალურად. ეს ზოგადად რომ ვიმსჯელოთ და ესეთი ერთ კითხვა მაქვს. საქართველოს ნაკრებს პირველი გოლი, ნუ მე-4 წუთზე გაიტანა ჩვენმა გუნდმა, ნაადრევი გოლი იყო. აი ამან რამდენად იმოქმედა შემდგომ თამაშის ცვლილებაზე, თამაშის ზოგად სურათზე, მთლიან სურათზე? არ არის გამორიცხული ხოლმე, მე ნახდათ ვერ ვიტყვი, მაგას შეიძლება ცოტა გაგძნელებოდა, მაგრამ ისიც გავიხსენოთ, რომ იმ პირველ გოლამდეც ჰქონდა ჩვენ კარგი შანსი, ხვიჩამ წაიღო და კარშიც მე მგონი ზუსტად ურტყავდა, იქ შემთხვევით შეეხო იმ ბულგარეს და კუთხური დაინიშნა, თორემ შეიძლება იქამდეც გაგვეტანა გოლი. ძალიან კარგად დავიწყეთ, აი რა ჩანდა რა თვითონ, რომ რაღაც სასიამოვნოდ ვიყავი გახარებული, რომ თითქოს უფრო მაღალი კლასის გუნდი თამაშობდა ვიდრე მეორე და კი, საშკარად თოლშიცაცემი იყო და შემოგენლობაც უნდა ვახსენოთ, მე მგონი ძალიან თამამი განაცხადი იყო ვილისანიოლის ხრიდან, ის ძირითადი შემოგენლობა, რომელიც ამ შეხვედრაში დააყენა, ტაქტიკური განლაგება პირველ რიგში, სამი ცენტრალური მცველი და ორი განაპირა შემტევი. აი მე პირადად აი რაც ვილისანიოლია ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი, იშვიათად რომ ესეთი გამოკვეთილი იყოს, მითუმეტეს გამოკვეთილი შემტევი შემადგენლობა, მითუმეტეს მეტოქის მოედანზე. ფაქტურად ის კი არიან ახლა ამპლუით მწველები აზაროვიც და კაკაბაძეც, მაგრამ გუშინ რო ნახეთ, ფაქტურად არც უთამაშიათ დაცვაში, არ მოითხოვდა ამის საჭიროება დიდად და ფაქტურად ეს იყო მომენტები, როცა გარემარბებად გვევლინებოდნენ. ძალიან იცით, ვარირების საშუალება აქვს უკვე ნაკრებს და აი ეგ არის გასახარე. ეხლა დარწმუნებული, თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ეხლა კიდევ შეცვლის რაღაცას მაკედონიას. შემადგენლობა რომ გამოცხადდა, რომ აი ეს კრიტიკა ისმოდა სანიოლის მიმართ, რომ აი ეს რატო დააყენა, ის რატომ არ დააყენა, მაგრამ ну ეთყობა იცის ამ კაცმა, რასაც აკეთებს იმ ფეხბურთელებსაც, ხო ჩვენ ახედან არ ვიცით, მაგრამ ხო ის ხედავს უშუალოდება, მონაცემები არის, ვინ რა კალორია დახარჯავ, ვინ რა ის. მე ამ შეხვედრაში ველოდი გიორგი მამორდაშვილის გამოჩენას. თუ ველოდით თქვენ ამას და აი ან როდის მოხდება ეს ცვლილება? მე ვფიქრობ, რომ საკლუბო სეზონის გათვალისწინებით გიორგიმ დაიმსახურა ძირითად შემადგენლობაში თამაში, მაგრამ აი ნაკრებში სხვა სიტუაციაა და ჯერ სანიოლისთვის ნომერ პირველი მეკარე გიორგია. აი როდის უნდა ველოდოთ თქვენი აზრით ამ ცვლილებას, ან რატომ არ აძლევს შანს სანიოლი ოფიციალურ მატჩებზე? მაგ საუბარი. კი, მესმის და ძალიან ისეთი სათუთი საკითხია, ვერ გეტყვით ახლა. არ არის გამორიცხული ახლა შემდეგი თამაში დააწყებინოს მამარდაშვილს, მაგრამ ეს ისეთი მომენტია, მეკარე როცა არის პირველი და
იტყობა რაღაც უხერხულობის მომენტიც არის, რომ ეხა ამდენი ხანი ლორია პირველი მეკარეა და მაგრამ მეორე მხრივ აი მამარდაშვილმა ანუ და უნდა გააკეთოს მეტი რომ არა მაგ ამაზე კონკრეტული აი ხშირად გვაქვს ხოლმე კამათი ეხა შემატკივრებთან იმასთან და არ ვიცი ანუ ლორიას წინამდე კი არ მოხდა სწორად მინდა ყველამ გაიგოს უბრალოდ მაგრამ რთული მომენტია ალბათ რთული არის მაგრამ ამისთვის მომენტია რომ ამასაც ნაწყენი არ დარჩეს ამ დროს ლორია ფაქტიურად იმასაც არაკეთებს საბაბს არიძლევა რომ მაინც და მაინც ამოაგდო შემადგენლობიდან და ახალგაზრდა ფეხბურთელი მე მგონი ეს მოხდება რაღაც ეტაპობრივად რაღაც ჩვენ შეიძლება ვერც გავიგოთ რომელი თამაშიდან მაგრამ დიდი დრო ალბათ არ არის დარჩენილი იქამდე როცა უკვე მამარდაშვილი იქნება პირველი მეკარე რა. ეხლა გორიამ გუშინაც 1-0-ზე ძალიან კარგი ბურთი აიღო, იქ 1-1 რო გახდა, იყო, არ ვიცი. კი, არა, მაგიტომ, ანუ ორი გოლი გაუშვა, მაგრამ აი პირადად მე გამიჭირდება ამ გაშვებულ გოლებში მისი დანაშაულება და მეტის ეპიზოდებში ძალიან საიმედო იყო, განსაკუთრებით აი ეს ეპიზოდი თუ გახსოვთ, კვირკველიას თავურის შემდეგ ბულგარულმა რომ მიიღო ბულგარულმა და ეხლა აი მაგ მომენტში გამოსვლაზე შეცდა ზუსტად მაგ დარტყმას რო კუთხური მოყვა, ეგ იყო კი, ეხლა ლორიას შეცნობები როგორ არ გვახსოვს, მაგრამ ეხლა მაინც სტაბილურ მეკარეთ ასე თუ ისე ითვლება და კი ბატონო. დაცვაზე გადავინაცვლოთ. სამი ცენტრალური მცველი თამაშა საქართველოს ნაკრებმა გუშინ, გურამ კაშია გუნდის კაპიტანი, დავით ხოჭოლავა და საბა კვირკველია და ფლანგებზე იყო მარცხნივ ირაკლი აზაროვი და მარჯვნივ ოთარ კაკაბაძე. აი, რამდენად არის მისაღები დაცვის ეს მოდელი ერთა ლიგის ამ ჯგუფში? მე კონკრეტულად ბულგარეთის თამაში არ მაქვს ხედველობაში, ზოგადად აი ამ დონის მეტოქეებთან. როცა საქართველოს ნაკრებს შეუძლია შეტევაზე თამაში მეტოქის ძალის გათვალისწინებით. აღმოჩნდა რომ უკვე პირველად ნაცადი ხერხი არ არის, ხოთაშორის გააკეთა სანიოლმა პირველად ეს ნაბიჯი თუ სწორად მახსოვს შვედეთთან გადადგა, არა შვედეთთან არა კოსოვოსთან მეორე ტაიმში გააკეთა, აი მკვეთრი გადაადგილება სასიამოვნოდ გაკვირვებულები დაუჩით მაშინ რო აგებდა ნაკრები 1-1 რო გახდა და მეორე ტაიმში გადაიყვანა სამცველზე, კაკაბაძე ჩააყანა ზუსტად იმ სამცველიდან ერთ-ერთში და ესე იგი, რა ვიცი, ის თამაში მოვიგერდა, თან ძალიან კარგად ვითამაშა შვედეთთანაც, მე ასე იყო. ზუსტად ეგ თქვი, ეგ ვარირების საშუალებას იძლევა. ეხა აი ზუსტად კაკაბაძემ გუში რა პოზიციაზე ითამაშა, მაგ პოზიციაზე შეუძლია თამაში ლობჟანიძესაც, უფრო ხშირად თამაშობს კიდეც და ნაკრებში. თორემ შეტევაში თამაშობს უფრო წინ. მე ვფიქრობ, რომ აი იგივე ბულგარეთის გიბრალტარზე აღარა მაქვს ლაპარაკი, იგივე ჩრდილოეთ მაკედონიასთანაც შეიძლება ამ განლაგების მოსინჯვა, იმიტომ რომ რა ვიცი, თამაშთან ბიჭდა. მე თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ მაგას არ შეცვლის. ერთადერთი შეიძლება ფეხბურთელების შეცვალოს, თორემ განლაგებას დარწმუნებული ვარ, მე მგონი მიაგნო და აღარ შეცვლის. და აი საბალობჟანიძე ამ ზუსტად ამიტომ ხომ არ დაასვენა, რომ მისთვის ძალების აღდგენის საშუალება მიეცა და ზუსტად მე მგონია, რომ ზუსტად ეგ მომენტია, შეიძლება რაღაც ძალიან გადაიღალა ან რაღაც 90 წუთი ხა შეიძლება მაგაც ჩქარებზე ითამაშა გიბრალტართან. იცით რა მგონია, რომ შეიძლება საჭიროება რო ყოფილიყო გუშინ შეეყვანა, ჩათვალა რომ უკვე ალბათ ხა 4-1 როცა მოგებული თამაშია, მე-60 წუთზე იყო მე მგონი 4-1 და ხა ამ დროს შეიძლება აღარ ჩათვალა საჭიროდ და მე მგონია, რომ მაკედონიასთან ნათამაშებს, არ ვიცი სტატოდან თუ ისე, მაგრამ დროს მისცემს. აშკარად კარგად ითამაშა ზორიკო დავითაშვილმა. მე თუ მკითხავ, ძალიან ლამაზი გოლი გაიტანა, ხუჭა კვარაცხელიას ეფექტური პასი კიდე ცალკე თემა, მაგრამ დავითაშვილი გოლის გარდა ძალიან ასე ვთქვათ, როგორც შავი სამუშაოთიც გამოიჩინა. ძალიან. განსაკუთრებით აი მასთან შედარებით ფიზიკურად ძლიერ მცველებთან. თამაშის მერე ბულგარულ საიტებზე ფოტოებს ვათვალიერებდი და დაახლოებით 1-30 ფოტო ვნახე და აქედან ნახევარზე თითქმის დავითაშვილი იყო ხანსად წევს ჩაწოლილი ხანსად. ძალიან ის დიდი სამუშაოში რა სულ შტამბეჭდავი იყო და ну голზე მარტო голზე არ არის ლაპარაკი, голის გატანა მას ისედაც იცის და ეს მის საუკეთესო თვისებაა საერთოდ, მაგრამ აი голსაც ხო გააჩნია როგორი გოლი იყო, ხო აი ესეთი ლამაზის გოლი რა ვიცი, ძალიან
ძალიან მოвихიბლე პირდაპირ შეიძლება ითქო. შავსამუშაო უფრო მეტი შეასრულა ვიდრე ზოგადად მაგ პოზიციის ფეხბურთელები ასრულებდნენ ხოლმე და ნუ აქ შეიძლება ეს დავალებაც იყო რომ ეხა მწვრთნელმა რა თქმა უნდა იცის რომ აქეთა ფლანგი უფრო შეტევაზე ორიენტირებული მარცხენას გულის ხომ ხო? კი, ხვიჩა და ლაზაროვი და შესაძლოა გათვლაც იყო რომ აქედან უფრო დაცვას მივხედავთ ეგ ჩვეულებრივი მომენტი არის ახლა სხვა ნაკრებებში გვინახავს ახლა აი გიორგი აბურჯანია მინდა ვახსენო გამურჩევით ჩემი აზრით ეს იყო მისი საუკეთესო თამაში ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში და არა მარტო იმის გამო რომ აი მესამე გოლის კონტრშეტევისას საგოლე გადაცემა ჩაიწერა ამას გარდა მას კიდევ ერთხელ ჰქონდა სხვა მომენტში ჰქონდა გოლის გატანის შანსი უბრალოდ ის კარგა უმართლა ის დაუნებურად ნუ ვერ მოახერხა კონცენტრაცია და ბურთის კარში გადაგზავნა არის თუ არა ნიკა კვეკვესკირის და გიორგი აბურჯანიას წვილი ნახევარდაცვის შუაში ამ გუნდისთვის შეუცვლელი აი ამ ეტაპზე შეუცვლელს ვერ ვიტყოდი მაგრამ ერთი მომენტი არის აი ამ ტაქტიკაში როცა ორი ისეთი ნახევარმცველია როცა ორივე მდაცვა კარგად მოიწოდეს და აი პასით წინ და ისა ცოტა შეიძლება გაუჭirdეს ამ შემთხვევაში ისეთ ფეხბურთელს რომელიც არის უფრო 10 ნომრისკენ მიდრეკილი აი სიტყვაზე ვამბობ კიტეიშვილს და ამ მომენტისთვის კი აი აბურჯანია კვეკვესკირი ძალიან კარგად იყვნენ ამ მომენტისთვის კი ალბათ არ ვიცი ხა შეუცვლელი როგორ თქვა ხა გვილია როცა თამაშდება არა აი საზაფხულო თამაშებზე ვისაუბროთ გვილია როცა თამაშდება არ ვიცი ხა ნამდვილად ვერ გეტყვით ხა იქ ვარჯიშებზე მაგრამ მე მგონია რომ კი ეს ორნი ხა რაც ვამბობთ ხოლმე ჩვენ ხშირად იციან თქმა რომ ნელები არიან ხა ამ პოზიციის ფეხბურთელი თითქმის ყველა ნელია რა ხა ვერ სხვა რაღაცები მოეთხოვება ხა ყველას ყველაფერს ვერ მოთხოვ ნელია კი რა თქმა უნდა ხა კი შედარებას კი არ ვაკეთებ ხოლმე და მესმისთან ახლა ხესუსნავას ახლა ხავიზე მილიონჯერ სტრაფი იყო მაგრამ ახლა უკეთეს ფეხბურთელი ხო არის ხოდა ანუ ნელი ესეთ ფეხბურთელები შედარებით ნელები არიან და აი ამ წვილს საერთოდ სხვადასხვა რამ მოეთხოვება კვეკვესკირს სხვა რაღაც მოეთხოვება აბურჯანიას სულ სხვა რამე მაგრამ საერთო ჯამში ისინი თვითონ აუსებენ ერთმანეთს და აი მოცემულ მომენტში მე მიმაჩნია რომ აი საუკეთესო საყდენი ნახევარმცველების წვილი კი ბატონო და აბურჯანიას აქვს ძალიან ეთყობა ხოლმე კლუბში პრაქტიკა როცა არ აქვს მაშინ უჭირს ხოლმე და აი როცა თამაშობს ან რაღაც აი რაღაცას რო დაიჭერს რა როგორ თქვა თავის მუღამს უკვე სხვანაირად თამაშობს ხოლმე და გავიხსენოთ ახლა ძალიან ბევრი ისეთი პასი მახსოვს მაგისი აი თუნდაც ჰოლანდიასთან პირველივე წუთზე ლობჟაინდეს ისეთ პასს უკეთებს ერთი ერთზე რა ვიცი შეიძლება თუ მინახე ისეთი პასი უბრალოდ ვერ გავიტანეთ მანდ და სხვათა შორის ეს ჰოლანდიასთან თამაში ზუსტად ერთი წლის წინ იყო ну гушин ჩვენ გავიმარჯვეთ 5-2 და 1 წლის წინ 3-0 წავიდეთ ნიდერლანდებთან. კი, კი, ზუსტად ეს შეხვედრა იყო. და ბარემ რა თქმაა, ცოტ წარსული ვახსენეთ, გულშემატკივრებს შევახსენებ, რომ აი 8 თვის წინ საქართველოს ნაკრები ამ ბულგარეთთან 1-4 დამარცხდა სექტემბერში და იმ შეხვედრაში სხვათა შორის საქართველოს ნაკრების კარს გიორგი მამარდაშვილი ცავდა და ერთადერთი გოლი ზურიკო დავითაშვილმა გაიხსენა. ისე გაიტანა. 8 თვის წინ საქართველოს ნაკრები იყო აი აბსოლუტურად მოშლილი გუნდიც არ ეთქმოდა აი სექტემბრის თამაშებზე მაგ საუბარი როცა კოსოვოსთან სახლში ბათუმში წავაგეთ შემდეგ ესპანეთთან იყო საერთოდ კატასტროფა და ბულგარეთთან ყველაფერს დამატებული ის 1-4 მოდი ასე ვთქვათ რა მოხდა მაშინ გახსოვთ ალბათ რომ მაშინ შემადგენლობის გამო დიდი კრიტიკა ხვდა სამწვრთნელო შტაბს მათ შორის ვილი სანიოლს და რა შეიცვალა ისეთი რომ აი 8 თვის თავზე საქართველოს ნაკრებმა იგივე მეტოქეს მოდი ალბათ გადაჭარბებული არ იქნება თუ ვიტყვით რომ საფეხბურთო გაკვეთილი ჩაუტარა და 5-2 დაამარცხა. ანუ რა მოხდა ასეთი გუნჩი თქვენი აზრით? ერთი მოდი დავიწყოთ გულშემატკივრის ფაქტორი, რომელშიც არის სტადიონზე თამაშობდნენ ხოლმე და მაინც ეს იგრძნობოდა და ეხა როგორი გულშემატკივარი ყავს გუშინაც გამოჩნდა ძალიან როგორი ხომაგობა იყო და მადლობა მათ რა თქმა უნდა. ერთი ეგ და რაც მთავარია და საფეხბურთო ფაქტორი არის, იცით მე მგონია რომ სანიოლი მთელ ამ პერიოდში თავის თანაშემწეებთან ერთად არჩევდა ჯერ კიდევ შემადგენლობას, ანუ არჩევდა თამაშს და რაღაც დრო დასჭირდა ეთყობა და
ამ დროს აი ესეთი შედეგები დაემთხვა რა და ანუ მიაგნო საუკეთესო და მე მგონია რომ შემადგენლობასაც მიაგნო და თამაშსაც მიაგნო ანუ გაცხრილა ესეთი ფეხბურთელები რომლებიც ახლა ნუ სანაკრებო დონეს ალბათ არ შეესაბამებოდნენ და თან შეკრა გუნდი მე მგონია რომ რაღაც მოხდა აი ამ ზუსტად კოსოვოსთან 0-1-ის და ნუ ესპანეთი რო და ბულგარეთი რო მიება მოხდა რაღაც ძირეული საუბარი მე მგონია რომ ფედერაციას და სანიურს შორისაც და ცოტა სხვანაირად მკაცრის საუბარი იქნებოდა ალბათ ფეხბურთელებთან ალბათ კრება იქნებოდა ეს ყველაფერი და ყველანი ალბათ შეჯერდნენ ასე გაგრძელება არ შეიძლება რომ რაღაც უნდა შეცვლილიყო უკეთესობისკენ მე მგონია რომ დროის ფაქტორი იყო და თან გულშემატკივრების რა ვიცი მოკლედ რო თქვა ესეა და ალბათ რაღაც საუბარი იქნებოდა კრება იქნებოდა სადაც ხა ცოტა კაცრად დაუქნიეს ტიპი. აი სანამ მომდენო შეკითხვაზე გადავალ მე მინდა გულშემატკივარს შევახსენო რომ საქართველოს ნაკრების დაუმარცხებელი სერია უკვე 7 შეხვედრას ითვლის. აი ილიას მიერ ნახსენები კოსოვოსთან გასულით მატჩი გამარჯვების შემდეგ ჩვენმა გუნდმა ზედიზედ 5 გოლგაუშვებელი მატჩი ჩაატარა და ეს სერია გუშინ დასრულდა ბულგარეთში. ილია, აი რამდენად დაეხმარა გუნდს აი გიბრალტართან და ბულგარეთთან, რომელიც ნაკრებმა ორივე შეხვედრა დიდი ანგარიშით მოიგო და შტამბეჭდავი ფეხბურთით მოიგო. აი ეს ბრენდირება, რაზეც რომელიც პრეზენტაციას რამდენიმე დღის წინ მოხდა, რომელმაც გულშემატკივართა დიდი ინტერესი გამოიწვია და ჩემი აზრით უკეთესობისკენ შეცვალა ზოგადად ამაღლა ქართული ფეხბურთის ცნობადობა. აი თქვენი აზრით რამდენად დაეხმარა ეს ნაკრებს აი თავისი ფეხბურთის პოვნა დავარქვა თუ ნუ ამ შედეგების მიღწევაში. არ ვიცი ეს მსგავსი როცა ესეთ ხშირად არ ხდება ესეთ ცვლილებები და გუნდი უფრო ერთიანდება, უფრო რა ერთიანებს. ზოგჯერ არის ეჩხუბიც კი აერთიანებს ხოლმე რაღაც მოედანზე მომხდარი ეჩხუბი გამიგია რომ უფრო შეკრავს გუნდს. ალბათ ესეც შეკრულობა იყო, ეს უფრო გუნდური გახდა, უფრო აი ერთმანეთის ჩახუტება რას ქვია. არის კი რაღაც მოქმედებს. მე რა ვიცი, მე მგონია რომ დიდი როლი ითამაშა ამან, იმიტომ რომ ჯერსერ სანიოლის ხელში ნაკრებმა პირველად გაიტანა 5 გოლი კი არა, გიბრალტართან 4 გოლი პირველად გაიტანა სანიოლის ხელში გულისხმობ და მე ზედიზედ ორ შეხვედრაში აქეთ 4-0 სტუმრად 5-2 აშკარად ეტყობა გუნდს რომ ფსიქოლოგიურადაც ძალიან კარგად არის მომწონდა. აი ზუსტად ეგ მინდა აღნიშნო ფსიქოლოგიურად და გუნდი ეს თვითონ ეს 2001 წელს დაბადებული ბიჭების კვარაცხელია დავითაშვილი აზაროვიც ფაქტიურად მათთან იზრდებოდა 2002-იანია. სხვა მუხტიში აი სხვა მენტალიტეტის ხალხია. თვითონ ეს მწვრთნელიც აშკარად უფრო სხვანაირად მუშაობს, აი რაც ეთყობა გუნდს ეს ფსიქოლოგიურად არეცემიან და აი თანამედროვე ფეხბურთისკენ უფრო მეტი ის არის რა ტენდენცია. მე ამას ვამბობ, ხა დღეს ძალიან არის შეცვლილი რა ეს ფეხბურთი, აი აღარავინ არ გაცდის ამდენ მატაობას და ამდენ გუნდურობას. ძალიან მაგრად არის სათამაშო დისციპლინა დაცული. ბოლოს როდის გაგვიძევეს ფეხბურთელი, ნუ აზაროვზე მოხდა და კაცმა დასაჯაკი მაგის გულისთვის და მეგონი გამოიღო მაგან შედეგი და ესე სათამაშო დისციპლინა მოედანზე, აი ერთმანეთის დაზღვევა, ერთმანეთის ეს ყველაფერი მოქმედებს რა კარგად და რა არის კარგი კიდევ რომ ეს ქართული ფეხბურთელები რომ მიდიან უცხოეთში, იქ უფრო ტაქტიკურად უფრო ძლიერები ხდებიან ახალგაზრდები უფრო და ჩამოდიან ასწავლული გასწავლულები და აი თამაშობთ უკვე ისეთ ფეხბურთს რომ აღარ გვეშინია რა, ეს შეიძლება წავაკოთ, მაგრამ ისეთი თამაში არ არის რომელიც სასურველია რომ უკვე იმ ეტაპზე გავიდეთ რომ ჩვენი მოსაგები მოვიგოთ. ადრე იყო ეს როდესაც დაუშვათ ბევრ შეხვედრაში საქართველოს ნაკრები იყო ფავორიტი, მაგრამ ნუ რაღაცა მოხდებოდა და მეორე მხრივ არც ეს არ მინდა ეს ზედმეტი ქება და აჟიოტაჟი, იმიტომ რომ ამას ცუდი შედეგებიც მოყოლია, იმიტომაც რა ვიცი, ხა ვიკავებთ ხოლმე თავს ზედმეტის. მოდი ეს 4-ვე თამაში ჩატარდეს და მე მაგრამ პირველი ორის შემდეგ მე შემიძლია ვთქვა რომ მე ძალიან მიხარია გუნდის თემამდე. კი, რა თქმა უნდა, უბრალოდ ეხლა აი დაფდაფები და ისა. ხო, ეს მაგაში გეთანხმები რა თქმა უნდა, რომ ნამეტანი არაფერი ვარ. საკური გამოუწევი. საქართველოს ნაკრებმა გაიტანა 5 გოლი გასვლით მატჩში, ასეთი რამ 2006 წლის შემდეგ არ მომხდარა. ისტორიაში საერთოდ მეორედ მოხდა.
ამ ხუთი გოლიდან მე მომეწონა ყველაზე ძალიან მომეწონა აზაროვი აბურჯანია ზივზივაძის გათამაშებული გოლი და ასევე აღნიშნავ კვარაცხელია დავითაშვილის კომბინაციას პირველ გოლს. თუმცა ძალიან კარგი იყო ასევე მიქაუტაძე ყაზაიშვილის შეტევა. თქვენ რომელ გოლს გამოარჩევდით, რომელ საგოლე კომბინაციას გამოარჩევდით? კომბინაციურად ის მესამე გოლი, რომელიც უცებ მე აზაროვი აბურჯანია. აზაროვი აბურჯანია ზივზივაძე ძალიან მაგრამ გაითამაშეს. კომბინაციურად ეს იყო ხოლმე მწვლელები მე აი მქონია რა ესე შეხება და ვიცი რომ ისინი უფრო დიდ ყურადღებას აქცევენ აი ამ კომპონენტის გამომდინარე კონკურენტურ კომბინაციებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და ეს სხვანაირ დონეზე აიყვანეს რა. რაც თავარია ეგუშინო დავაკვირდი ეს კომბინაციები თამაშდებოდა მაღალ სისწრაფეზე. ანუ ნელი გათამაშება კი არ იყო ბურთის და რაღაცა ესეთი ნელ-ნელა მიახლოება უცბად. და ეს მესამე გოლი კონტრიერიში, როცა 1-2 გახდა ანგარიში და თითქოს ბულგარეთ თამაში დაბრუნდა. მე ყოველ შემთხვევაში ამის შიში დამეუფლა იმ მომენტში. მაგრამ აი როგორც კი დაიწყო თამაში, წამოიღეს ბურთი და რა ვიცი ულამაზესი კომბინაცია იყო მოვიხიბლებ და 2-1 რო გახდა გამახსენდა ის ძველი რაღაცები ეხლა მოგებული თამაშები რო გაგვიტანებია ქას და მე ეხლა იგივე არის ეს თამაში ეხლა 2-1 რატო უნდა ვიგებდეთ როცა უნდა იგებდე 4-0 იმდენი მომენტი ჰქონდა და ყოფილა ესე რამდენი ერთი თამაში ჩამოთვალოთ და უფრო აი 90-იანებში და 2000-იანებში დასაწყისი. აი იყო თუ არა შეცდომა მეორე ტაიმის დასაწყისი. ანუ ის ფეხბურთი, რომელიც საქართველოს ნაკრებმა შეცდომა იყო, მაგრამ ისინიც ახლა წამოვიდნენ აშკარად სტრაფ გოლზე. ნუ ეს მაგრამ 4 წუთი შენ საკუთარ საჯარიმოსთან იყო. აი ზუსტად ეგა არ მოგვეწონა ჩვენც და არ იყო ძალიან ჩავჯექით მაგ მომენტში. და ეს გოლი თითქოს იკითხებოდა და ლოგიკურიც იყო აი რაც თავით რო გაგვიტანეს. მაგას აბედნიეროთ ახლა მაგრამ მე მაინც მგონია რომ აი ეს პირველი გოლიც ბულგარეთის და მეორეც რომელიც გაგვიტანეს უფრო აი თუ უხეშად ნათქვამი არ გამოჩდება უფრო საქართველოს ნაკრების რა თქმა უნდა შეცდომას მოყვა ვიდრე ბულგარეთის ძალისხმევას და ცოტა მეტი ყურადღება რო ყოფილიყო ცოტა მეტი კონცენტრაცია და მაგრამ ახლა ჩვენც არ ვართ ეს არ მოხდება ნაკრები მოდით ახლა ალალა თქვა ჩვენც არ ვართ იმ დონის ნაკრები რომ 90 წუთი 5 წუთი აი ჩავარდნის გარეშე ჩავატაროთ ეს გამორიცხულია ჯერ აშკარად ვერ ვართ იმ მეორე ეშელონის ნაკრებებამდეც და გრანდებზე აღარ მაქვს ლაპარაკი და ნუ ეს ეპატიება ხა ჩვენ ნაკრებს მაინც ჩრდილოეთ მაკედონიასთან თამაში რა სცენარს ელოდებით აი გუშინდელი შეხვედრის გათვალისწინებით გულში მათ კი ვარ შევახსენებ რომ ბულგარეთის და ჩრდილოეთ მაკედონიის ნაკრებმა გუნდებმა პირველ ტურში ითამაშეს და ის შეხვედრა ფრედერიკი დასრულდა და ორი ტურის შემდეგ საქართველოს ნაკრები ერთპიროვნულად ლიდერობს აი ვიხილავთ იგივე ფეხბურთს, ნუ ანგარიშზე არა მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. საქართველოს ნაკრების თამაშზე მაქვს საუბარი. რთული ამის თქმა, ეხლა ცალსახად ვიტყოდი რომ მაკედონია უფრო ძლიერი ნაკრებია, რა თქმა უნდა, ვიდრე ბულგარეთი. ყველა ხედავთ ეხლა აღარ დაიწყებს შედეგების ჩამოთვლას და რას მიაღწიეს ევროპა ითამაშეს იქ გერმანიას გასვლა მოუგეს, იტალიას გასვლა მოუგეს. არ ვიცი ხა ეს დროებითია თუ მაგათი წარმატება თუ რაღაც უკვე რაღაცას მიაგნეს, მაგრამ ფაქტია ეხა ძალიან მე რაც მიყურებია ძალიან ძალისმიერი და სტრაფი ნაკრებია რა ეს უხეში ნაკრებიც არის უხეში ხო აი ძალისმიერი არ გათამაშებს მაგრამ ну ჩემი აზრით რაც პირველესად წეგარას თქვი რომ აი ნელები ეს კვეკოსკირი და აბურჯანია ჩემი აზრით მან და არ უნდა დავთმოთ ზუსტად მაგ ადგილში არის მოედნის შუაში გადაწყდება შუაში და უფრო სტრა აი უფრო ეს დავითაშვილი გუში რაც იმუშავა იმდენი უნდა იმუშაოს არანაკლები და ბოლომდე რა ვიცი ძალიან ისეთი თამაში იქნება რა ძალიან აი შეიძლება უხეშიც კი და აი ეს იმ შეხვედრაში რომელიც საქართველოს ნაკრებმა მაკედონიასთან თბილისში წააგო და ევროპის ჩემპიონატს მიღმა დარჩა იმ პლეი-ოფს გულისხმობს შესარჩევს ჩვენ გუნდს იმ თამაშში აკლდა ჩემი აზრით მთავარი დამტყველი ძალა ეს რო ხუჭა კვარაცხელია გახსოვთ კოვიდის გამო ამოვარდა შემადგენლობიდან და ერთ-ერთი მიზეზი ჩემი აზრით რის გამოც ის თამაში საქართველოს წააგო ხუჭას არ ყოფნა იყო
ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ აი ამ კარს მომდგარ შეხვედრას მაკედონიაში ხუჭა სრულიად ჯამთელი შეხვდება. აი ამიტომ ვარ მე იმედიანად განწყობილი მაკედონიასთან თამაშის წინ და ვთვლი რომ ამ შეხვედრაში საქართველოს ნაკრებია ფავორიტი და ამის თქმის საფუძველს ბულგარეთთან გამარჯვება, მხოლოდ ბულგარეთთან გამარჯვება არ მაძლევს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ აი ხუჭა სახით საქართველოს ნაკრებს ძალიან დიდი ვარსკვლავი ყავს. ათლა რა ვიცი, აი რაღაც მარგალიტი მოგვი ჩაგვიواردა ხელში ამ ბიჭის სახით, რომელიც აი სრულიად შეცვალა ამ ფეხბურთელმა, ეხლა სადაც არ უნდა წავიდეს, ეხლა მე თუ მკითხავთ გუშინაც საუკეთესო იყო რა. ხო და შეიძლება სხვა სხვა აზრი ქონდა, აი საუკეთესო იყო. რა შეიძლება აი თავის საუკეთესო თამაში არ ჩაუტარებია, უკეთესებიც ქონია, მაგრამ აი გუშ მის გარეშე ნაკრებს რა ვიცი აი ელვარება თავისი ფერი აკლია რა ყველანაირად და იმ მაშინაც ზუსტად ხუჭა კვარაცხელია იყო ის ფეხბურთელი, რომელსაც განსხვავება უნდა მიეცა. იმ თითქოს თანაბარი გუნდების დაპირისპირებაში. და ესეთ ფეხბურთელი რომ თამაშის წინა დღეს გაკლდება, მე სულ სხვა არის ერთი კვირით ადრე რო იცი და თამაშის წინა დღეს რო გაკლდება, სულ სხვა არის და არ დაგვაუწყდეს ჩაკვეტაძე არ ყავდა, კიტეიშვილი არ ყავდა. და ეხა ძალიან ძნელია რა, ეხა ასე დროს, მაგრამ ეს რა თქმა უნდა მაშინა არ მოვედა, მე სრულიად ჩაგდებული მეორე ტაიმს ეგ არ. აი ორი ტური გაილია ერთა ლიგის, საქართველოს ნაკრები ლიდერია 6 გოლით, შემდეგ მაკედონია. წინ კიდე 4 თამაშია და ჯერ რა თქმა უნდა არაფერი გადაწყვეტილი არ არის, მაგრამ შეუძლია თუ არა ამ გუნდს ამ დივიზიონის მოგება, ამ ჯგუფის მოგება C დივიზიონში. და თქვენ როგორ ფიქრობთ, საქართველოს ნაკრები ამ საქართველოს ნაკრების ადგილი C დივიზიონშია თუ B დივიზიონში? ჩემ აზრს მოგახსენებ, მე მგონია რომ საქართველოს ნაკრები B დივიზიონში ჯერ კიდევ წინა ერთა ლიგისას უნდა ამაღლებულიყო. დიახ, არის ლოგიკა ამაში, ლაშა გეთანხმები. მე C დივიზიონის მოგება ამ ნაკრებს შეუძლია, მე ვფიქრობ რეალურიც არის და შეიძლება ამისთვის ბრძოლა. მე არა, იქ დიფერენცირება შეიძლება, ეს მაგალითად სლოვენიაც არის ხა იმ დივიზიონში თუ სწორად მახსოვს, ისეთი ნაკრებები ხშირად იცვლებიან და კი რატომაც არ შეიძლება ხა, რომ მე ვფიქრობ, რომ აი საქართველოს ნაკრებს ხლა ისეთი პერიოდი აქვს დაჭერილი აი ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში, რომ შეუძლია კი B დივიზიონში თავის მე მგონია რომ აი B დივიზიონში აი ბოლოს ის სამი თამაში რო დაემთხვა წინა ერთა ლიგას გულისხმობ, როცა ჯერ მაკედონიასთან წავაგეთ პლეი-ოფი და შემდეგ იყო სომხეთთან თბილისში წაგება და ესტონეთთან ვერ მოგებული თამაში, სადაც დაიკარგა კიდეც B დივიზიონში გადასვლის შანსი. აი სამი თამაში და იმ შეხვედრებში წარუმატებლობა რომ არა, საქართველოს ნაკრები უკვე B დივიზიონში იქნებოდა და მე ვფიქრობ, იქ ნამდვილად არ იქნებოდა დაქვეითების ერთ-ერთი მთავარი კანდიდატი. ამ გუნდზე მაქვს მესაუბარი. კი, ამ გუნდზე. შემადგენლობიდან გამომდინარე, იმ ფეხბურთიდან გამომდინარე, რომელსაც სანიოლის გუნდი აჩვენებს, პირადად მე ძალიან იმედიანად ვარ განწყობილი და რა ვიცი, ვისურვებდი და ჯერა კიდევაც რომ აი B დივიზიონში ჩვენი ადგილი. მით უმეტეს ეს ტურნირი ძალიან კარგი მიგნება ჩვენნაირი გუნდებისთვის, რომლებიც განებივრებულნი არ არიან გრანდებთან თამაშით. უბრალოდ მე როგორც გულშემატკივარს, როგორც ჟურნალისტს მირჩევნია რომ საქართველო მითამაშოს რანგით უფრო მაღალ გუნდებთან და აი ასე აი მაღლოს კლასი, ვიდრე დავუშვათ 4-0 5-2 აჯობებს. ისად ახლა შვედეთს და რა თქმა უნდა, გაცილებით საინტერესო შეხვედრები იქნებოდა და ის შანსი ხელიდან არ უნდა გაგუშვა აი ამაზე მწლება გული და ეხლა ვფიქრობ რომ აი ამ წელს, ანუ ამ 4 თამაში და შემდეგ სექტემბრის შეხვედრებში საქართველო აუცილებლად მხოლოდ პირველობისთვის უნდა იბრძოლოს. კი, რა თქმა უნდა. იცით რა מחარებს ყველაზე მეტად, რომ აი ეს არ არის რაღაც აი შემთხვევითი მოგებები და რაღაც შემთხვევითი სერია. მე ვატყობ, რომ თამაშის ხარისხიც მაღალია. კი, რა თქმა უნდა. და იყო პერიოდები საქართველოს ნაკრებს, აი ეს გადაუბია 5-6 თამაში, მაგრამ მაინც ჩანდა, რომ აი რაღაც პერიოდში აი ეს იყო დროებითი, გვიმართლებდა ძალიან და აი ეს რაღაც ყოფილა ეგეთ შემთხვევები და აი ახლა ამ შემთხვევას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ მართლა საქართველოს ნაკრები თამაშობს იმ ფეხბურთს, რომელიც მომავალშიც ვხედავ, რომ აი ეს კი არ არის გაუმჯობესება შეიძლება. აი დავაკვირდეთ ახლა თან ეს ფეხბურთელების ბირთვი რა მოდიან აი ისეთები რომლებსაც შეუძლიათ ჩანაცვლება ამ გუნდში და ეს არის ანუ სათადარიგო სკამიც იმედი საიმენ ძალიან საიმედო და ძლიერი ყავს და
მოხარული ვარ, რომ აი თუნდაც ვაკო ყაზაიშვილი, რომელიც ცოტა ჩავარდნა ჰქონდა რაღაც პერიოდი ნაკრებში და ისა, აი ისე მშვენიერ ფორმაშია და ნაკრებისთვის დიდი ძალაა, ისე გუშინაც გამოჩდა, ეხა გული გაიტანა იქ. თავბრუს ახვევდა ბულგარი მცველებს, ასუშრებოდა ზოგიერთ მომენტში და მე აი ეგ მახარებს, რომ ეს კონკრეტულად ერთ რაღაცა 2022 წელი კი არ არის და ეს მე ხედავ, რომ 2023 წელსაც შეიძლება უფრო უკეთ ვითამაშო. ნამდვილად გეთანხმები, აბსოლუტურად გეთანხმები და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვა მომდენო ორ შეხვედრაში, ჩრდილოეთ მაკედონიაში და თბილისში ბულგარეთთან. აი მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ ქულათა რა რაოდენობას ელოდები პირადად? ვიდრე თქვენ რაოდენობას აილოდებთ? იდეალური 6 იქნებოდა, მაგრამ არ ვიცი. შეუძლებელი არ არის. არა, შეუძლებელი უკვე, ახლა გუშინდელი თამაშის მერე ძალიან დიდი იმედი მომეც ამ ყველაფრის მერე და შეუძლებელი კი არა, არის კი ამის შანსი. თუმცა მე მგონია 4-იც უკვე იდეალური. არა, ну ძალიან თითქმის მიგვიახლოვებს იქ ჯგუფის მოგებასთან და 4 ქულაც მშვენიერი იქნებოდა. მაკედონიაში ფრე, რა ვიცი, იქ სადაც, რა ვიცი, ამდენმა ნაკრებმა უკვე აი წინა გასვლა თუ გახსოვთ მაკედონიაში წინა ერთა ლიგაში. იქ ვაჯობეთ ის თამაში. კი, აი მაგის თქმა მინდოდა ზუსტად, რომ ის თამაში საქართველოს ნაკრებს უნდა მოეგო. და ის რა სრულად ამოვარდნილი ლოგიკიდან პენალტი ბოლოში და ხუჩა ძალიან ლამაზი გოლი იყო იმ შეხვედრაში გულში. ეს თამაში ჩვენ ვაჯობეთ. ხა, არ ვიცი იმათ რამე დამალეს თამაში თუ რა იყო, ეგრე უკვე. მე ეჭვება რომ დაემალათ უბრალოდ საქართველოს ნაკრები. თუ იმათ დამალეს ჩვენც დავმალავდით ალბათ და დიდი მადლობა ილია სტუმრობისთვის. გულშემატკივარ შევახსენებ, რომ ჩვენი ეროვნული გუნდი უახლოეს დღეებში კიდევ ორ შეხვედრას გამართავს. პირველი თამაში ნაკრებს ელის ჩრდილოეთ მაკედონიაში, შემდეგ 12 ივნის თბილისში, ამით დასრულდება ზაფხულის 4-მატჩიანი სერია და უკვე ერთა ლიგას დაასრულებს, ერთა ლიგის C დივიზიონს დაასრულებს ჩვენი ეროვნული ნაკრები სექტემბერში. მადლობა ყურადღებისთვის და დიდი იმედი მაქვს, რომ მომდენო გადაცემაში საქართველოს ნაკრების კარგ გამარჯვებაზე ვისაუბრებთ.